Nama ჯობათ, მეგობრებო. გავაგრძელოთ ჩვენი ლექციები სამყაროს სიერარქიის შესახებ. ენა ლექციაში ჩვენ განვიხილეთ ის თუ რისთვის აგებდნენ პირამიდებს. Და მივედით იმ საკითხთან, რომ პირამიდები და მისი მსგავსი ნაგებობები, როგორიც არის ზიქურათები, გოდოლი, შენდებოდა მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ მასში გამოევლინებინათ ღვთაება. ღვთაებრივი სინათლე, მოაზროვნე ნათელი. Ve şu eleksiyat davam tarot ya mitrom. Şesazlı beri o gamovlena iseti natelis o mesaj mamruli tüsebe bir yaks. Ve şesazlı beri o iseti natelis gamovlena o mesaj dedruli tüsebe bir yaks. İmdenat çıkıyor sene bir yer yani. Oruyor mamruli ismi konuza dedruli soru. Şirat mat mzet mu ihsaniye bende. Begar gayi ges mitologi yaşıyor. Zes armuat ges mamrul. Saçgisebs თუ მდედრულ საწყისებს. იმიტომ რომ ორივე სისმაგვარად არის ნახსენები. Და ახლა მე მოკლედ მინდა განახოთ ერთი რა და გაგარკვიოთ ერთ პატარა საკითხში. საკითხი რომელიც თქვენ აუცილებლად გამოგადგებათ მაშინ როდესაც უკვე სერიოზულად თქვენ თვითონ დაიწყებთ ამ საკითხებზე მუშაობას და მის შემეცნებას. Albat ბევრს გინახიათ ეგვიპტური იეროგლიფები, ეგვიპტური სურათები, ნახატები, ქანდაკებები და ასე შემდეგ. მე მინდა თქვენ მიაქციოთ ერთ რამეს ყურადღება. თქვენ ალბათ გახსოვთ თოთატანტის მიერ ნათქვამი სიტყვები, როდესაც ის იმ ადამიანებს, ვისაც უტოვებს თავის აიდუმლოს, ეუბნება, რომ ის რასაც მათ უტოვებს, ეს სიმბოლოებში განიმთონ. Ay rase ubneba is tavis umagles kurumebs. Tu ra unda aketon mat dedamitsaze, mas shemdeg rats is datoebs dedamitsaze da gaemgzavreba amendis darbazebshi. Vnimay chelovek slovam, chto tebe peredam. V nikh ty naychos shushno zhizni. Перед тем, как я вернусь в зале Аменти, тебе следует преподать тайны тайн. Так. Так и ты можешь вознестись к свету. Сохрани и оберегай их. Сокрой их в символах. Ай, шерина хеуда, символы вообще ганит, хвала и сайдумло. Чтобы непосвященный подверг их осмеянию и отверг. И мы там ром. Угрешеб мао. Джобиа уро гайцинон да укуагдонес хвала перио. Каждая земля создает таинство. Хвела митазе шекменю, сайду мло. Трудным сделай путь нешушего. От земля битвисо шекменю ртуль гзау. Так отпадут слабее и колеблеющиеся. А ми то сусте беда, ай винс хокманом, суишини тичамо цильдебия нам темасу. Да рагаце схвелени, асетебио, чамо цильдебия, но шенахули ихнеба, сайду мло. Так скрыт и охраняемый будет тайны, спрятаны до поры, когда будет повернёто колесо, когда пройдёт ведь к тьме. Да, срикну башни на хули маном дэо сану маргайлисо сибнелисе покао. Эгу телемат, шумерем мат, гамил тэсэ сквэла пэри, рагас рагас символу эпши. Да мэми да символу эпис, эт патара тэма шэвэ хо, ромэскэн ицо дэтра. Тут хуэн, სადმე მაგალითად იატაკზე ან სადმე რა არაფერი მნიშვნელობა აქვს შემოხაზავთ წრეს თქვენ მაგით შემოხაზეთ მზე მზის ნიშანია წრე და მე გეტყვით მარტო სიმბოლო კი არ არის მართლა გამოსხივების წყარო ხდება და სინათლეს იძლევა თუმცა იმდენად მცირეა რომ თქვენ თვალი ვერ ხედავს და სხვათა შორის არ ვიცი მე მგონი ლექციაზე მაქვს მე ნათქვამი რომ თქვენ ფარგლით შემოხაზოთ დიდი წრე ძალიან მაგარ სიგნალში რომ მე თქვენ გააკეთოთ ცოტა ხანი რომ სიგნალში იდგეთ და უყუროთ ამ წრეს მეલા გამოჩდება თითქოს ასხივებს მართლა რაღაცას ოც ძალიან დიდი სიგნალი უნდა იყოს მაგ დროს ერთი სიტყვით სიმბოლოდან მიმართებაში თქვენ უნდა იცოდეთ რომ წრე ეს არის სინათლის ანუ მზის სიმბოლო და ის მარტო სიმბოლო კი არა რაღაცა მართლა ქმნის ენერგიას სივრცეში ასეთი სიმბოლო და თქო რომ გამოიჩნოთ ეგვიპტური სტილი, თ
თუმცა საქართველოს სხვასტილებიც ერთმანეთს გავს რა. აი თქვენ უბრალოდ უნდა დააკვირდეთ ერთ რამეს. აი დააკვირდით სურათს თუ გამოვლენილი ნათება მდედრული ბუნებისა, მას უბრალოდ ქალი სახით ხატავდნენ. თანამავე დროს გამოხატავს ზიქურათს. და ჩვენ ვიცით, რომ ზიქურათის ტაძარში, საიდანაც გამოდის წყვილი რქები, მათ შორის იბადება რაღაც დისკი. და ასე იქნება ყველგან. თავზე რაც ეხატება რაღაცა ფორმას, ის არის რეალური ფორმა, როგორ არსებობს ბუნებაში რეალურად. და რაშინ არს ატარებს, ის არის უკვე ქვედა მხარე, ტანი მისი. და ესე განიცდეს, არაფერი რამე სირთული არის აქა. და საუკუნეები არის, ხო, ადამიანები უყურებენ ამ სურათს და ხედავენ, რომ ქალია დახატული, იქ ქალს თავზე რქები ადგას და რქებს კი შიგნით კიდე არის რაღაცა მანათობელი დისკო. ან ქალის ტანის სახით გამოსახული არის ზიქურათი, ზიქურათის ტაძრიდან გამოდის ორი რქა და ამ შორის არის აი სინათლე გამოვლენილი. კიდე აქ ასეთ სურათს გაგრძელება. ბევრ სურათს ნახავთ ქვე, რომ ხეში უჭირავს ბავშვი. და პირდაპირ იმის მინიშნებელია, რომ აი ეს ნანათობელი სინათლე, რომელიც მდედრული ბუნებისაა, დამბადებელია. და ვინ უნდა დაბადოს, ვინ? და ირკვევა შუმერული მითოლოგიიდან, რომ იბადებიან სწორედ ამ ნათელიდან გასხივოსნებული პიროვნებები. და გვახსენდება ჩვენი იოანე მოციქულის სახარება. მაგარი რამე კი არის და მე ერთ ლექციაში მაქვს ნათქვამი, აი ეს სიტყვები იმსახარებაში რატო წერია, მე ვერ წარმომიდგენია. გახსოვთ იოანე რო იძახის, ისინი იშნენ არა მამაკაცისა და ქალის ნდობისაგან, არა სისხლის ხორთისაგან, არამედ პირდაპირ სინათლისგან. ასეთ პიროვნებებს უწოდებდნენ სინათლეშვილებს. თვითონ ღვთაებაშობდა და ღვთისშვილს დაარქვებდნენ, აბავრას დაარქვებდნენ. ღვთისშვილები არიან ისინი, ღვთაებისაგან იშობა. გახსოვთ მე რომ გითხარით, რომ ჩვენი რელიგია, ანუ ქრისტიანული რელიგია, ბევრად უფრო ახლო დგას ეგვიპტურ რელიგიასთან, ვიდრე წარმოგიდგენია ძველი აღთქმის ტექსტები, იუდეიზმი. აი თუნდაც ეს სურათი, თქვენ მშვენივრად ამჩნევთ, რომ მარცხნივ ეს არის ეგვიპტური ქადაგება, რომელსაც ხელში უჭირავს ბავშვი. და ეს არის ათასობის წინანდელი ქრისტიანობამდე. და აგერ მეორე სურათი, ეს უკვე ვიცით, ხომ ქრისტიანობის პერიოდია და აქაც მარიამს ხეში უჭირავს ბავშვი. მარტო ეს სურათია საკმარისი ითქვას, რომ რაღაც საიდუმლოზე საუბრობდნენ ყოველთვის. რაღაცა დაიკარგა საკრალური და ეს კოსმიური ძალების თემი თემები გადავიდა ხორციელ ადამიანებში. გარდა იმ სურათებისა, რაც უკვე ვიხილეთ და განვიხილეთ, ეგვიპტურ სურათებში შევხვდებათ კიდე ასეთი სურათები. ხედავთ, აქ ძროხაა დახატული. გვხვდებით, ხო, ძროხა რის მნიშვნელი უნდა იყოს. და ისევ რქები და რქებს შორის ჩახატული დისკი. ხოლო აი ხედავთ მარჯვნივ, დისკის ადგილას უკვე დახატული არის ჭაბუკი შევარდენის სახით. და თავზე ადგას ასეთივე დისკი, ეს დისკი, რომელიც თავზე ადგას ყოველთვის, მის გასხივოსნებულობას ნიშნავს. სწორედ ეს შევარდენის სახით გამოსახული გასხივოსნებული პიროვნება არის განპიროვნებული ღმერთი, რომელიც იშვა აი ამ ღვთაებიდან, ამ მანათობელი ბირთვიდან. ეს არის განპიროვნებული ღმერთი. პიროვნებაა, შეზღუდულია. მიუხედავად იმისა, რომ ის შეზღუდულია, შუმერულ მითოლოგიას როცა კარგად დაეუფლებით, თქვენ ნახავთ, რომ მას შესწევს ის უნარი, რას შესწევს ციურ ძალებს, ღვთიურ ძალებს. ყოველგვარი ინსტრუმენტის გარეშე სიტყვით შექმნას ის, რასაც კოსმიური ძალები ქმნიან. აი ამასაც, ვისაც ახლა თქვენ რქებს შორის ხედავთ, ანუ შეზღუდულ განპიროვნებულ ღმერთს, აქვს წარმოუდგენელი ძალა, იტყვის და შეიქმნება, იტყვის და განადგურდება. და ეს ძალა, რომ იტყვის და შეიქმნება და იტყვის და განადგურება, აქვს ციურ ძალებს. და ამ ციურ ძალებს შორის ყველაზე ამაღლებული არის ცის ღმერთი, ანი.
თქვენ ხედავთ თუ როგორ არის გამოსახული ცის ღმერთი, ანი როგორც ვარსკვლავის ფორმა, ისეთი ფორმა აქვს მას. მას ასე გამოსახავდნენ, რასაც თქვენ ახლა ხედავთ. სხიური ფენომენი. Სწორედ მისი შვილები არიან გამპირუნებული ღმერთები. Სწორედ ეს ანაყოფიერებს ცის ღმერთი ყველა იმ ღვთაებას, სადაც უნდა გასხიოსნებული პიროვნებები დაიბადნო. ხოლო თავად გამპირუნებული ღმერთების ღმერთი ყველაზე ამაღლებული გასხიოსნებული, ოღონდ გამპირუნებული. ეს არის მისი ძე. Და ეს გამპირუნებული ღმერთი იმით არის ძლიერი, რომ ყველა ღვთაების სიგნაცია გააჩნია თვითონ მას. Და შუმერში მისი სახელი არის მარდუკი. Მინდა გითხრათ, რომ შუმერულ ფირფიტებზე აი ასეთი ზიქურათები ასახული, სადაც ჩახატული არის ზიქურათში დიაცის ნიშანი. Და არის ასეთი ზიქურათიც კიდე, სადაც ჩახატული არის ვარსკვლავი. Ის რა ჩვენ წინაზე ვისაუბრეთ, ის ეგვიპტურშია ასე დახატული. Ხოლო შუმერულ ფირფიტებზე აი ასეა გამოსახული ზიქურათები. Დიაცის ნიშნით და ვარსკვლავისაც არის ჩახატული განაყოფიერებული ზიქურათის სახით. Ანუ ღვთაება უკვე შიგნით ჩასახული, რომელიც შემდეგ უნდა დაიბადოს. ეს ყველაფერი, რასაც თქვენ სურათზე ხედავთ, მართალია ესე ნიჩემი დახატულია, მაგრამ არტეფაქტები არსებობს ამისი. იმ არტეფაქტებიდან ვარ მე ეს დახატული. აი მამრის ზიქურას ხშირად გამოსახავდნენ აი ასე. ხედავთ, წეროდან ამოდის რაღაც სხივი. Და ხედავთ შემდეგ ჰორიზონტალურ ხაზებს, რომლებიც კვეთავენ ამ სხივს. თავიდან ცოტა არ იყოს მეც ვერ გავერკვია მაშინ, იმიტომ რომ რამოდენიმე ჰორიზონტალური ხაზით კვეთავდნენ ხოლმე. მე ვნახე მე კიდე შუმერულ ფირფიტაზე გზავსი სურათი, სადაც აი ეს ჰორიზონტალური ხაზი კი არ არის გაკეთებული, არამედ სხივზე შემოხვეული არის რგოლები. წარმოგიდგენიათ ეს რა არის? ეს ისიც რა სურათი არის, აი ამ სხივზე შემოხვეული რგოლები? ის რას თქვენ სკოლაში გასწავლეს, რომ წფივ გამტარში რომ გაატარებთ დენს, მის გარშემო შეიქმნება გრიგალური წრიული მაგნიტური ველი. წარმოგიდგენიათ ეს ელექტრომაგნიტური ველები და მთელი ისერი, რასაც უკვე ჩვენ ეხლა ვსწავლობ და ვანვითარებთ ამ საკითხებს, როდის ცოდნიათ შუმერებს, ეგვიპტელებს და ასე შემდეგ. ამ ველების შესახებ ხალხი უნდა იცოდნენ იცით მათ. მინდა გითხრათ, რომ სრულიად შუმერში 12 ძირითადი გიგანტური ზიქურათი იყო აგებული, რომელიც იდგა 12 დედაქალაქში, მის ცენტრში. Და მე მინდა გითხრათ, რომ როგორც იყო მოწყობილი ცენტრალური ქალაქი, აი ამ ბორცვზე, რომელსაც ჩვენ დედამიწას ვეძახით და რომელსაც მივიჩნევთ ჩვენ ატლანტა კუნძულად, აი როგორც აქ იყო აშენებული უზარმაზარი ქალაქი, აი ზუსტად ასეთი მგზავსი სახე ჰქონდა იმ ქალაქებსაც, რომელიც შუმერში იყო განლაგებული. ყველგან ქალაქს ჰქონდა ესეთი სახე, როგორც თქვენ ახლა სურათზე ხედავთ. იმიტომაც არის ნათქვამი შუმერულ მითოლოგიაში, რომ სამყაროს ცენტრიო არისო შუმერიო. შუმერის ცენტრიო ქალაქი ნიპურიო. ხოლო თვითონ ნიპურშიო, ანუ ქალაქის ცენტრში, ზუსტად ცენტრში დგასო ტაძარი ექურიო, ტაძარი მთავო. აი ამ სურათზე არის აი საუბარი. აი ამ გიგანტურ თისმაგვარ ტაძარზე, გიგანტური ტაძარია ხალხო. ბერ მთაზე მაღალია ეს ტაძარი. რომელსაც ერთმა სიტყვით ააგო, როგორც ჩვენ და მას ეძახიან ელილის ტაძარს. და აი ეს, რომელზეც ახლა მე ვილაპარაკე, მას მიიჩნევენ შუმერები მამრე თვისებების მქონე ზიქურათს. ხოლო დანარჩენი 12 ქალაქი, რომელთა ცენტრში იდგა გიგანტური ზიქურათები და დავალებული იყო დედა ღვთაება, ასეთი ქალაქები ცნობილი იყო დედა ქალაქებად. და მე მინდა გითხრათ, რომ ისინი მართლა დედის ფუნქციას ასრულებდნენ. იქიდან მოდის სიტყვა დედა ქალაქი.
დღეს თბილისსაც ხოდე და ქალაქს ვეძახი, ჩვენ რატო არ ვეძახი მამა ქალაქს? იმიტომ რომ ეს იმ დროიდან მოდის. თორე თქვენ იცით რომ ჩვენს ქალაქებში არც ქურათები დგას და არ დედაღთაება არ სადარჩას. მაგრამ მაინც დედა ქალაქს ვეძახით რა. და არ ვეძახით მამა ქალაქს. ეს ყველაფერი წარსულიდან მომდინარეობს. ასეთ ტერმინოლოგიები. Ve gidip imeure, baseti kalak ebi, idga, şumerşi, tormeti, ziritadi. Teori kalak ebi sümeti rayıko. Daratgan çoğun vizci trom, es kalak ebi dganan sam karzı, maşin gamo disro, misi nyavut sebatun da idgne, romeli rasa kwekne biz kvevit. Ay daha gördü tam surat, ay sam karı. Ეხლა ზუსტად სად რომელ ადგილას იყო ქალაქი აშენებული, სად იდგა გზავსი ტაძარი, დღეს ნამდვილად ძალიან რთულია. შუმერები ძირითად აქცენტს ახდენენ სამ ძირითად ქალაქზე. მიუხედავად ჩვენ უკვე ვთქვით, რომ იქ ძირითადად არის 12 ქალაქი. მაგრამ წარმოის შემდეგ ისინი მოიხსენიებენ ასე, რომ თითქოს ამ ქალაქებიდან უმრავლესობა განადგურდა. Da im şumurun mitolojisi sam ძირითად ქალაქზე მიდის საუბარი. Ეს არის აი ეს ცენტრალური ქალაქი ნიპური. Სადაც დგას აი ეს უგზარმაზარი გიგანტური ზიქურათი, რომელსაც ქვია ექური. Აი სამყარზე ზემოთ ხედავთ დგას კიდევ ქალაქი. Ხოლო ტაძარს ქვია მად ეანა სიური ტაძარი. რაღაც ის მოგვაგონებს ციური იერუსალიმს. დაეძახიან მას მზის ქალაქს, რომელსაც ქვია სიპარი. და მთვარის ქალაქს ხური. და მე როგორც გითხარით, ამ ქალაქების ზუსტად ცენტრში ყოველთვის დგას ზიქურათი. ჩვენ ამჟამად ერთ-ერთ ქალაქს განვიხილავთ, რომლის სახელი არის ხური. რომლის ცენტრში დგას ტაძარი, რომლის სახელია ექიშ-ნუნ-გალი. Ano am kalgmertep şoris qvelaze amaglebuli kalgmertvis tazari e kish nun gali pirdepe qvanaxebs imas ro nun ari sasho de gali aris didi amito mas kvia am kalakshi arsebul khtaebas didi deda khtaeba saidanats ibadebian mertebi danaxevar mertebi ხოლო აი თვითონ ღვთაებას აი მოაზროვნე ნათელს, რომელიც ნათლის სახით არის გამოვლენილი ამ ქალაქში, ქვია აია. იმ ზიქურათებს, სადაც დედა ღვთაება იყო გამოვლენილი და მან ხდებოდა დაბადების პროცესი, ამისანაც ზიქურათს უწოდებდნენ ბაგირს. ხოლო იმ ადგილს, სადაც ეს ზიქურათები იყო განლაგებული, უწოდებდნენ ბაგიდეს. რამოდენიმე ტექსტ წაგიკითხავ და უკვე თანდათან მიხვდებით რა. უნდა შევნიშნოთ, რომ ნებისმიერი წმინდა ბოსელი, ბაგინი, იგივე დასაბადებელი, ზიქურათი თუ პირამიდა ატარებდა დამოუკიდებელ სახელს. ლაგაში, ასეთ ზიქურათში არსებული დედა ღვთაების, ასე ვთქვათ, ქალღმერთის სახელია გათუმ გუდი. ლაგაში ეს არის ერთ-ერთი შუმერული ქალაქი, სადაც მის ცენტრში დგას ზიქურათი, სადაც გამოვლენილი ეს ნათელი და ამ ნათელს უკვე ჩვენ ვიცით, რომ ქვია დედა ღვთაება, ანუ ქალღმერთი და მისი სახელი არისო გათუმ გუდი, რომელსაც ლაგაშის მთავარი გუდია ასე მიმართავს. ანუ ლაგაშის მეფე რა ქვიებია გუდია და ასე მიმართავს ამ ღვთაებას. თესლი ჩემი მუცლად მიგიღია, წმინდა ბაგიში გიშობი ვარ. ნახეთ, მადლობას უძღვნის ამ ქალღმერთს, რომ თესლი ჩემიო მუცლად მიგიღიაო. ანუ პირდაპირი ჩანს აქ, რომ ამ ნათელს დაუბადია, ქალღმერთს დაუბადია, ანუ ამ ღვთაებას დაუბადია გუდია. და სწორედ ამ ნათელიდან ვინც იბადებოდა, ამ ქალაქში ხო ცხოვრობდნენ ადამიანები, მაღალი განვითარებული ადამიანები,
ვინც გამოდიოდა ამ ნატრიდან და იბადებოდა, სწორედ ის ხდებოდა მეფე და მასზე თაყვანებოდა კიდე როგორც მეფეს. იმიტომ რომ გასხივოსნებული იყო. აი კიდე გაგიმეორე, თესლი ჩემიო, მუცლად მიგიღიაო, მინდა ბაგიში გიშობივარო. ახლა გადავიდეთ კიდე სხვა ქალაქში, მაგალითად ურუში, შობის ბოსეს განასახიერებდა ქალღმერთი ნინსუნა. ახლა ნახოთ ამ ნინსუნას ვინ აყვავს დაბადებული, გასხივოსნებული, გამპირულებული ადამიანი, რომელიც წარმოადგენს ნახევარღმერთს, სადაც იბადება ლეგენდარული გილგამეში. აი სად დაბადებულა გილგამეში. მარტო გილგამეში კი არა, აგეწერია აქ, რომ ამ ღვთაებიდან დაბადებულა სხვა ურუქის მეფემიც. ხოლო ერთ-ერთ მეფეს, ნახეთ რა კაი საინტერესო ტექსტია, რომლის სახელია შულგი. ესე იგი შუმერში არსებობდა ვიღაცა მეფე, გასხივოსნებული არსება, ნახევრად ღმერთი, რომლის სახელი ყოფილა შულგი. და ახლა თვითონ ქალღმერთი ეუბნება ამ შულს, რომ ასე მიმართავს, აი ქალღმერთი, ნახეთ რა ეუბნება: ლუგალბანდას თესლი ხარ შენ, ჩემს წმინდა საშოში ჩასალხურ ხარ შენ, ჩემს წმინდა ბოსეში ბედი დამისაზღვრავ შენთვის, მე დაგბადეო და ლუგალბანდას თესლი ხარ შენ. ნუ ისაც რაღაც გასხილოსნებული არსებაა რა, რომელიც ჩვენ არ ვიცით ხო, ლუგალბანდა ვინ არის, მაგრამ იმის თესლი ის არის მამა შენიო, მისი თესლი ხარო შენ. ერთ-ერთი ღვთაება იქნება ალბათ მამრი ღვთაება, ხო, ჩემს წმინდა საშოში ჩასახულ ხარ შენ და მე მეკშობეო შენ. მას შემდეგ რაც გაშიფრული იქნა შუმერული ტექსტები, მიუხედავად ასეთ ტიტანური შრომისა, შინაარსობრიობა თუ რა ეწერა ამ ტექსტებში, მაინც დღემდე შეუცნობელი რჩებოდა, რის გამოც გზავს ტექსტებს უწოდეს მითები. ეხა თვითონ სიტყვაში მითი, მე ვერაფერს ვერ ვხედავ ცუდს, თუ მისი შინაარსობა იქნება ის, რომ მითი ეს არის ძალიან შორეული წარსულის ისტორიული ფაქტები. მაგრამ სამწუხაროდ ასე არ მიიჩნევენ. ის მიჩნევა როგორც გამონაგონს. ოდა ეხლა მე მინდა გითხრათ რა, რომ როდესაც ჩვენმა ეკლესიამაც უარყო მგზავსი ტექსტები და საერთოდ არ აინტერესებს შუმერულ მითოლოგიაში რა წერია, ეგვიპტურ მითოლოგიაში რა წერია, მე უბრალოდ მინდა ჩვენი ეკლესიის გასაგონად და მისი მრევლის გასაგონად თქვა, ვინმე ამის მერე მე დამარწმუნებს, რომ ძველახთქმაში აი ეს ტექსტი, რომელსაც ახლა მე თქვენ წაგკითხავთ, ოდნავ მაინც შეიმეცნეს და ასეთ ტექსტებზეა მთელი ბიბლია, მთელი ძველი აღთქმა აგებული გზავს ტექსტებზე. იმიტომაც ვიზახე მე, წარმოდგენა არ აქვს ჩვენ ეკლესიაში არავის საერთო რა წერია ძველახთქმაში. არ არის ახლა ეს პარადოქსი? ახლა რა ქალაქმაში არიან დიდი ჩემპიონები, მაგრამ ასე თუ ისე, ნუ ახალი აღთქმა არ არის ხან თათ ისეთი რთული რამე, რომ ადამიანმა მისი შემეცნება ვერ შეძლოს, იმიტომ რომ მათ 64% ისტორიაა ხო მაცხოვრის რა. მაგრამ აი ძველ აღთქმაში ბევრი რამეა დაფარული მართლა, მართლა რო შემეცნება უნდა. და თუ არა შუმერული მითოლოგია, თუ არა ბატონ ზურაბ კიკნაძის წიგნი, მე წარმოდგენ არ მაქვს მართლა როგორ შეიცნობდნენ ადამიანები აი ტექსტებს, როგორც უკვე ვთქვი, რომელსაც ახლა მე თქვენ განახებთ. აი ეს ტექსტი, ესაია თავი 66-ზე პარაგრაფი მერვე. აი წაიკითხეთ თქვენ თვითონ, ახლა შეგიძლიათ ეს გააკეთოთ და რას ნახავთ იქ. ნახეთ რა წერია: ვისმენი ასეთი ამბავი, ვის უნახავს ასეთი საქმე, თუ შობილა მიწა ერთ დღეში, თუ დაბადებულა ხალხი ერთ ბაშად, როგორც ასკივდა სიონს და დაბადა თავისი ვაჟები. მე ხა მაშინ მე დამარწმუნებს, რომ ეს მინო შეიმეცნა. რას ნიშნავს ასკივდა სიონს? მე სიონი ვიცი, მთაა და ვიცი, მთაზე მდგარი ქალაქი რაღაც, ხო, რომელზეც მე საუბრობს. და ასკივდა სიონს და დაბადა თავისი ვაჟები. ამ ტექსტებს შეცნობა არ უნდა ბატონო ეკლესიის წარმომადგენლებო. სიონი ხომ მთა არის?
Там тис мимарт საუბრობს, რომ დაბა და ვაჟებიო. ამ ნათქვამახობს საერთოდ ყველა მითოლოგიას გაუსწორ. ისევ ბიბლიაში გვხვდება ასეთი ტექსტი. დაგავიწყდა კდა ეშენი გამჩენი და ორმოს ღმური საიდან ასხას ამოთხრილიო. კდა ეშენი გამჩენი დაგავიწყდაო. არ უნდა იქნას შეცნობილი ეს ტექსტები. ვერავინაც ვერ შეიცნობს ამ ტექსტებს შუამდინარული მითოლოგიის გარეშე. Ეხლა მე თქვენ წაგკითხოთ ტექსტ კიდევ ახალი აღთქმიდან. და თქვენ იქ ნახეთ რა წერია. და ამ მასშტაბს მე ვერ დამარცხავს. და ყველა გულზე დაიდოს ეკლესიის წარმომადგენელმა, რომ ვინმე მიხვდა იმას რა წერია აი ამ ტექსში, რომელსაც ეხლა მე წაგკითხავთ ონც ახალი აღთქმიდან. აპოკალიფსიდან. ნახეთ? წაიკითხეთ ახლა და ნახეთ რა. გამოცხადება თავი 21-ე პარაგრაფი 9 და 10. ხო, რა წერია ამ პარაგრაფში? აი ნახეთ. მოვიდა ერთი იმ 7 ანგელოსთაგანი, რომელთაც 7 უკანასკნელი წრულები სავსე 7 თასი ჰქონდა და მითხრა. ისევ ვიმეორებ. მოვიდა ერთი იმ 7 ანგელოსთაგანი, ვედავთ, ისევ 7-ზეა ლაპარაკი. 7 ანგელოსთაგანი, რომელთაც 7 უკანასკნელი წრულები სავსე 7 თასი ჰქონდა და მითხრა. ანუ ერთ-ერთი მოვიდაო იქიდანო და მოდი და გიჩვენებს საზლოს კრავის ცოლს. პირადად ჩემთვის ეს ტექსტი ნაწილობრივ არის გასაგები. ეს ნაწილობრივიც შუამდინარეული მითოლოგიიდან გამომდინარეა. რადგან აქ ნახსენები არის ცოლი და სწორედ შუამდინარეული მითოლოგიამ უკვე გაგვაცნო თუ რა ფენომენს შეუძლია შეასრულოს ცოლის როლი კოსმიურ მასშტაბებში. მაგრამ ნაწილობრივ იმიტომ თქვი მე რომ აქ ნახსენები არის ამ ტექსში კრავი. და კრავში ჩვენი ეკლესია ყოველთვის გულისხმობს იესო ქრისტეს. უკვე პირადად ჩემთვის გაუგებარი ხდება რას ნიშნავს მოვიდა ანგელოზი და იოანეს ევანგელოს გამოცხადებაში წამოდიდა განახებ კრავის ცოლსო, ანუ იესო ქრისტეს ცოლს განახებო. ეს უკვე მითოლოგიაზე დაყრდნობით ჩემთვის გაუგებარი რჩება, რომ ეწეროს წამოდა განახებ უფლის ცოლსო, უკვე ჩემთვის პირადად ყველაფერი გასაგები იქნებოდა. ამიტომაც ვიძახი, რომ ეს ტექსტი ჩემთვის ნაწილობრივ გაუგებარი რჩება, რადგან კრავია ნახსენები. მაგრამ ხო ყავს ჩვენ თეოლოგები, არ ვიცი როგორ განმარტავენ ერთი მაინტერესებს აი ამ ტექსტს, რას ხედავენ აი ამ ტექსტში. და ისე შუამდინარულ მითოლოგიაზე დაყრდნობით, ჩანს ის ყველაფერი, რასაც ეს ტექსტი შემდეგ იზახის. ეს ტექსტი გრძელდება. და ანუ ნახეთ რა წერია, წამიყვანა სულით. ანუ სულით წამიყვანაო, სადღაც ისეთ ადგილზე მიყოს, ვიქ ფიზიკური სხეულით. ვერ წაიყვა. ამიტომ ამ ხთაება მეკითხარი თქო, მათ ისეთი სინათლე გააჩნიათ, რომ ჩაულებრივ ადამიანის კი შეუძლიათ გამოიყვანონ სხეულიდან ისე, რომ არ დააზიანონ იგი რა. და იძახის სამიყვანა სული დიცსა და მაღალ მთაზე და მაჩვენა წმინდა ქალაქი იერუსალიმი. აი ეს პატარა მონაკვეთიც კი ამტკიცებს იმას, რომ სადღაც არსებობს ძალიან მაღალი მთა და ზეთ დგას ქალაქი, რომელიც ცნობილია ზეციური იერუსალიმით. ანუ მთაზე დგას ეს ქალაქი, აი პირდაპირ წერია ხალხმა. რამის გაშიფრა და რამის გამოშიფრა კი არ არის საჭირო. წამიყვანაო მაღალ მთაზეო და მიჩვენა ქალაქი იერუსალიმიო. და თან ნახეთ მითითებულია, ეს ამას უნდა მიაციოთ ყურადღება, ძალიან მაღალ მთაზეო. და რა ძალიან მაღალ მთაზე დგას, ეხლა ეს იერუსალიმი ისრაელში რო არის. იგი რაღაც სხვა დაფარულ თემაზეა ხო საუბარი. მაგრამ ახლა გავაგრძელოთ ეს კიდევ. მაშა სანამე ანგელოზი იოანეს ეუბნება, რომ წამოდიო და განახებო კრავის ცოლს. ტექსტი იძახის, რომ წამიყვანაო და მანახაო ზეციური ქალაქი იერუსალიმიო. რა კავშირში უნდა იყოს ქალაქი და ცოლი ერთმანეთთან? ამას ხო უნდა ახლა გარკვევა არა? ხედავთ? ვინც ასეთ რამეებს წერდა, ყოველთვის ფარავდა რაღაცას და ბოლომდე არასრულებდა. რომ მან იმიტომ წაიყვანა ზეციურ ქალაქში, რომ იმ ზეციური ქალაქის ცენტრში დგას გიგანტური ზიქურათი და ამ ზიქურათში არის დავანებული სწორედ ღვთაება,
მანათობელი სინათლე, რომელიც ელოდება რაღაც ფენომენს, რომელიც მას გაანაყოფიერებს და მისგან დაიბადება გამპირონებული ღმერთი. აი ეს უნდა გავიგო ჩვენ, აი ეს სურათი, რომელიც რაღაც ფრაგმენტით არის მოსემული. აბა როგორ უნდა გავგვეგო შუამდინარეული მითოლოგიის გარეშე ეს, რომ ეს ესია? ანუ აბა სხვანაირად რა უნდა გაიგოს ადამიანმა? სამოდიდე კრავისტოლს განახებო და ქალაქს ანახებს და ქალაქი არის კრავისტოლი. თუ რა ბევრს მოგიწევთ ამ საკითხებზე, კიდევ ბევრი დაფიქრება. და ის ყველაფერი, რასაც იოანე ამ საკითხთან დაკავშირებით საუბრობს აპოკალიფსში, ასახული არის ეგვიპტურ არკანზე. ეს ეგვიპტური არკანები უძველესი დროინდელი ტაროს კარტია, რომელიც თვითონ თოთატლანტმა დატოვა დედამიწას, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს ქრისტიანული რელიგიისა და ეგვიპტური რელიგიის კავშირებს. და ახლა მე თქვენ დაგანახებთ ამ კავშირებს. აი დააკვირდით აი ამ სურათს. ეს არის ტაროდან ამოღებული არკანი, სადაც თქვენ ხედავთ ქალს. მე რატომ განახებთ ახლა ეს? აი ეს არის უძველესი ეგვიპტური არკანი რა. ეხლა აი თქვენ თვითონ აიგეთ და დააკვირდეთ ამას. აი გამოცხადება თავი მეთორმეტე. გადაშალეთ რატო ბანდარგიდეთ კაცო ისინი ახალი ათმის ძიმები. წითელი გველეშაპი. და თან აი ეს იკითხეთ და თან უყურეთ ამ არკანს. გამოჩნდა ცაში დიდი ნიშანი. დედაკაცი, რომელსაც ემოსა მზე, მის ფეხთით იყო მთვარე და მის თავზე გვირგვინი 12 ვარსკვლავით. ფეხმძიმედ იყო და ყვიროდა, იტანჯებოდა მშობიერობის ტკივილით. განაყოველივე ამის მერე ძნელი მისახვედრია, რომ ტექსტებში საუბარი არის იმ პროცესებზე, რაც ხორციელდება კოსმურ ძალებს შორის, ღვთაებებს შორის, რომელიც მგზავსია იმისა, რაც ხორციელდება ფიზიკურ სამყაროში. განა მამაკაცი არ ერწყმის ქალს, რომ დაფეხმძიმდეს ქალი და დაიბადოს ვაჟი. უბრალოდ ეს პროცესები კოსმური მასშტაბით ხდება. იქ ქალღმერთის როლს ასრულებს არა ხორციელი ადამიანი, არამედ ღვთაება, მანათობელი რაღაც ფენომენი, რომელიც დედრული თვისებისაა, რომელსაც მისივე მგზავსი მამრული თვისებების მქონე ღვთაება გაანაყოფიერებს. ამიტომ, ვიდრე იმაზე ვიტყოდეთ, ვინ არის ის ღვთაება, ვინც უნდა გაანაყოფიეროს დედა ღვთაება, მოგვიწევს იმის თქმა, თუ სად მდებარეობს ის ქალაქი, რომელ ქალაქის ცენტრში მდებარეობს გიგანტური ზიქურათი და რომელ ზიქურათში დავანებულია სწორედ ეს ღვთაება, რომელიც ეგვიპტურ მითოლოგიაში იზიდათია ცნობილი. შუმერულში, აკადურში და ბაბილონში აიათი, ინანათი, ნანათი, მას სხვადასხვა სახელებით მოიხსენიებდნენ სხვადასხვა ცივილიზაციები. როცა ასეთ ტექსტები ხვდება ადამიანებს, ეკლესიის წარმომადგენლებს, ბიბლიოლოგებს, არ უნდა დაინტერესდნენ, ვინ ქალზე არის საუბარი და საერთოდ ვინ ქალის ფეხმძიმობაზეა საუბარი და ვინ არის ის ქალი, ვინც არის კრავის ცოლი. საერთოდ რაზე მიდის საუბარი? არ უნდა დაინტერესდნენ. მე დარწმუნებული ვარ, ბევრ თქვენთანაც აქვს დაკითხული ეს მიქცეული ყურადღება. მაგრამ იმასშიც ვარ დარწმუნებული, რომ თქვენ ვერ შეძლებთ ამის შემეცნება. და მე მინდა ხალხის გასაგონად ვთქვა რა, ის რომ ვერ ხდება ასეთ ტექსტების შემეცნება, ვერ ხდება ძველი აღთქმის ტექსტების შემეცნება, ვერ ხდება ახალი აღთქმის უამრავი ტექსტის შემეცნება, სწორედ ამ შეუმეცნებლობა განაპირობა ის, რომ მიდის მარტო ბლა ბლა ბლა, ეს განაპირობებს შემდეგ იმას, რაც ხდება ახლა ჩვენს ეკლესიებში. ყველას უნდა კაი მანქანა, კაი ცხოვრება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შოუმეცნობლობა აკეთებს ამას.
თუ მიეცე მის შესაძლებლობა, ის მაინც არ მოიკლოს ხო, რასაც გაიცხოვრებას ეძახიან. ეს არის მიზეზი. Და კიდე ერთ-ერთი ყველაზე დიდი მიზეზი, ეს არის მრევლი, რომელთა უმრავლესობა ესას ჩაზახებენ, იმას ამოიძახებენ. პირდაპირ ხელს უწყობს იმას, რას ხდება ჩვენს ეკლესიებში. თუმცა შეგნებულად არ უწყობს, მაგრამ შეუგნებელი ცოდვაც მაინც ცოდვაა. Sad არის ეს ყველაფერი. Ეს უკვე ნათქვამი მაქვს და ახლა კვლავ გავიმეორებ და მოკლედ გეტყვით. Საქართველოს მიწის ქვეშეთში, სადაც საითქოს სურაზე ხედავთ სამყარი მიგჯენილი არის შიგნიდან დედამიწის ქერფს, დგას ქალაქი. ქალაქი, რომლის სახელი არის ხური, რომლის მაცხოვრებსაც ეძახდნენ ხურიებს. Და მაშინ გითხარით მეთქე, რომ მაგ ქალაქის ცენტრში დგას დიდი დედა ღვთაების ტაძარი, ექიშნუნგალი, ხოლო თვითონ ღვთაების სახელი არის აია. ეს არის დედა ღვთაება, რომელსაც უნდა დაუპატოს გამპიროვნებული ღმერთი. ალბათ ეხლა ბევრი თქვენთანგანი გაიფიქროს იმას, რომ თვითონ რატომ არის საქართველოს მიწისქვეშეთში ეს ქალაქი ხური. Ამ უნიკალურ და ენითაუღწერურ ქალაქზე საუბრობს როგორც შუმერული მითოლოგია, ასევე ჩვენი დიადი მეფე ვახტანგ გორგასალი. Და მე თქვენ ახლა ორივე ტექსტს განახებ და შეადარეთ ერთმანეთს ეს ტექსტები. Და მე ადრეც გითხარი თქვენ, რომ ქალაქზე, რომელზედაც საუბრობს ვახტანგ გორგასალი, ის აუცილებლად დაკავშირებული უნდა ყოფილიყო საქართველოსთან. აბა ვახტანგ გორგასალი ახლა იაპონიაში ან პორტუგალიასთან დაკავშირებულ ქალაქზე ხო არის საუბრობდა. მაგრამ ესეც რომ არიყოს, მარტო ის რომ ვახტანგ გორგასალი საუბრობს და შუმერულ მითოლოგიას საუბრობს, ეს კიდევ შეიძლება მართლა რომ არ ჩაითვალოს იმ დამამტკიცებელ საბუთად, რომ მანდამაინც ასეთი ქალაქი საქართველოს მიწისქვეშეთში უნდა ყოფილიყო. მისი საბუთი, რომ ეს ქალაქი მართლა დგას საქართველოს მიწისქვეშეთში, სამყარზე დგას. და ამის დამამტკიცებელი საბუთი კიდევ მეორე არის ის, რომ წმინდა ნინოს მოღვაწეობის დროს ცხეთის ტერიტორიაზე ამოქანდა სიცოცხლის სვეტი. ეს სიცოცხლის სვეტი ამოქანდა სწორედ არმაზის დღესასწაულის დროს. მაგრამ ასეთი დღესასწაული 600 წლის განმავლობაში წელიწადში ვინ იცის რამდენჯერ ტარდებოდა საქართველოში, მაგრამ ასეს არ მომხდარა. სწორედ წმინდა ნინოს დროს მოხდა ეს. ესე იგი ამ ერთი სიცხნა გოგონ რაღაც საიდუმლო იცოდა. და ის საიდუმლო მას გაანდო, არ არის ახლა ეს პარადოქსი, სომეხმა ქალმა ღვთაებრივი სინათლე დაიბადება, რომელიც ადამიანებს კურნავდა. და მე ვსუ გეუნობით მაგას რა არაფერ მნიშვნელობა არ აქვს, ღვთაებრივი იქნება თუ შეუძლებელი არ აქვს, მნიშვნელობა როგორ არ აქვს, მაგრამ ამასაც და იმასაც წყარო ჭირდება. და შეუძლებელი სინათლის წყარო ეს თქვენი ნატურები არის ხალხო, რომელსაც ელექტროენერგიის ხარჯი აყურებ და სინათლეს იღებს. ღვთაებრივი ნათელის წყარო ყოველთვის ღვთაება არის. მაშინ საქართველოს მიწის ქვეშეთში იმყოფება ღვთაება, ეს მოაზროვნე სინათლე. და ის ვერ იარსებებს, ისე თუ არ იქნება იქ აგებული ტაძარი და რქებს შორის ის გამოვლენილი. ისე როგორ არ იარსებებს, მაგრამ დაიკეტება ეს ყველაფერი და თვითონ მაგ სინათლე აღარ გამოჩნდება. და აღმოჩნდება ისე ვეტერული ფარტის იკითხო. ტაძარია მისი გამოვლენილი. შეგეს ტაძარი აქ უნდა იდგეს ხო? საქართველოს მიწის ქვეშეთში. აბა ეს სინათლე რატო ამოვიდა? ან ერთი რამე იწამეთ, ან მაშინ მოიწამებთ. თუ გჯერათ, რომ სიცოცხლის სვეტი მცხეთის ტერიტორიაზე ამოვიდა, ეს იმის მაჩვენებელია, რომ მცხეთის ქვეშ არსებობს ქალაქი, მაგრამ მე რამინდე შეკითხეთ ხო? მე აი რამდენჯერმე გამოსვლების მქონდა და მცხეთის ტერიტორიის ქვეშ არსებობს მეთქე ეს ქალაქი. მცხეთის ტერიტორიის ქვეშ არსებობს რა? მცხეთის ქალაქი არ არის ეს ქალაქი. თელი საქართველოს ქვეშ არსებობს იმ ხელა რა. უბრალოდ ცხეთის ქვეშ ცენტრალური ადგილია, აი როგორც მაგალითად თბილისს აქვს რაღაცაც ცენტრი ხო, აი მოედანს სადაც ვეძახით ხო? აი თავისუფლების მოედანი იყოს ცენტრი ხო მაგალითად რა. და ხა თბილისს რო თქვენ გუმბათი გადააფაროთ თავზე ხო?
ასე თქვათ გიგანტური თაღი, უბრალოდ ის თაღი დღესაც დაფარულია და არ ჩანს. ქვეშ შეგირი ამ გუმბათიდან ჩაგვიდეთ ისეს ადგილას, მოხვდეთ მაგალითად გრდაში, მოხვდეთ პირდაპირ ცენტრში, თავისუფლების მოედანს რასაც ვეძახით, ხო? სადაც არის მოედანი და სადაც დგას ეს ქანდაკება. აი გველეშაპს რო კლავს. ასია მეტრი ასე. ვიღაცა მან წყეთის ქვეშ რო გახვიდოს წყეთა და ჩავიდეს, პირდაპირ ცენტრში მოხვდება იმ ქალაქის. თორე ეს ქალაქი მთელ საქართველოს ქვეშ არის გადაჭიმული. და 12 კარიბჭე აქვს, 12 შესასვლელი. მაკარიჭებთან განლაგდა სწორედ ასურელი მამები რო ჩამოვიდნენ აქ არა. სხვა მიზეზი კი არაფერი არ იყო. და აქ ჩვენმა ეკლესიამ აი ქრისტიანობის გასაუმჯობესებლად და გასავრცელებლად რა ხალხსახლო არ იყალებდნენ და რა ქრისტიანობის გასავრცელებლად ჩამოვიდნენ ისინი. და თან ისინი ჩამოვიდნენ ქრისტიანობიდან ალბათ 250 წელზე მეტი იყო გასული უკვე ხო. რა არ მოეწონათ რამე კარგად ვერ მიდის საქ ქრისტიანობის საქმეო. იქო კარგად ვიდიოდა რა კაბადოკიაში რა ირას უყველა გააქრისტიანეს და ახლა რაღაც არ მოეწონათ საქართველოში. გადაწურებო ეს უბრალო ნათქვამი ამ ეკლესიის მიერ არის მოგონილი. ისინი ჩამოვიდნენ და გალაგდნენ იმ ტერიტორიებზე, საიდანაც შესასვლელები არის მეთქი ამ ქალაქში. ისინი აქ საფის გულში ჩამოვიდნენ და ჯერ კიდე იმაზეა საფიქრალი მე რომ ვიძახი რომ მაგათი მიწურობას დასადგენია საერთოდ ვინ იყვნენ ეგენი რა. რაღაც ძალიან დიდი ვიღას პიროვნებები ჩარენ. იყვნენ ეგენი მიწურები თუ არა მერთმა უწყის. და რა ქრისტიანობაზეა ლაპარაკი, კიდე გეუნებით ახლოს არ იტარებდნენ მეთქი. ხა. ამაში ამ ღუმეს არ იყო, ღუმეში იჯდაო რა. ღუმეში რა კაბადოკიაში ვერ დაშდებოდა მეთქი, რამდენჯერ თქვი მე. რა ღუმები არ არის კაბადოკიაში თუ რა. დასაჯდომა ჩამოვიდა აქ. ხალხს კი არ იტარებდა ახლოს. ხალხი რომ მიეკარებინ ახლოს, ანტონს მარტო მყოფელს რატო დაარქმევენ? იმიტომ ქვია მარტო მყოფელი. ანტონ მარტო მყოფელი. ნუ მარტო მყოფელი იყო. მაგასო ხალხის გარშემო ექადაგა და ხალხთან ექადაგა მარტო მყოფელს რატო დაარქვან? აი როგორ არის შუმერულ მითოლოგიაში აღწერილი ეს უნიკალური ქალაქი. და ეხლა მე რასაც წავიკითხავ, რომელიმე არქეოლოგი მეტყვის, რომ ეს ის ნანგრევებია, რომელიც მეცნიერებმა შუამდინარეთში გათხრების შედეგად იპოვეს. შუამდინარეთში მართლა არსებობდა ქალაქი ხური. სწორედ გათხრების შედეგად იპოვნეს ეს ქალაქი მეცნიერებმა. იქ წერია კიდევაც ტექსტებშიც. და წერია ზუსტად იმ ქალაქზე, რაც იპოვნეს მეცნიერებმა. მაგრამ ამავე დროს არსებობს კიდევ უძველესი ტექსტები, სადაც ლაპარაკია ხურზე, რომელსაც საერთო არ აქვს იმ ხურთან, რომელიც შუამდინარეთში იქნა არქეოლოგების მიერ ნაპოვნი. და კიდევ ვიმეორებ, როცა გოდებენ შუმერები ურზე, ამ ურზე კი არ გოდებენ, რაც შუამდინარეთში იპოვნეს მეცნიერებმა. არამედ იმ ურზე, რომელიც მათ დატოვეს, რომელიც უცა ძვირფასი ქვებითა და წარმოუდგენელი სილამაზის ქალაქი. თქვენ გესმის ძვირფასი ქვებით აშენებული ქალაქი რას ნიშნავს? სწორედ ამაშია მეცნიერების შესწომა, როცა შუამდინარეულ მითოლოგიაში შესწავლას მიყვებიან, ისინი მიიჩნევენ, რომ შუამდინარეულ მითოლოგიაში რაც არის დაწერილი იმ უძველესი ცივილიზაციების მიერ, რომ ეს ტერიტორია შუამდინარეთი არ არის მეთქი ეგ ტერიტორია, არასდროს არ ყოფილა შუმერთა დასაბამისეული ქვეყანა ეგ შუამდინარეთი, არასდროს. ამ ქალას ხური დაარქვეს იმ დიდმა ცივილიზაციებმა, რომელსაც დატოვეს ის მიწისქვეშეთი და მაკალას დაარქვეს მერე ის სახელი. და აი მაგ ნანგრევებს, რომ მიაჩინეთ, რომ ეს არის შუამდინარეული ხური, საერთო არ აქვს იმ ხურს, ეხლა რასაც მე წაგიკითხა. რა არის აქ ესეთი გაუგებარი, მე მართლა არ მესმის რა. აი როგორია ის ქალაქი? ხური, შუმერის უდიდესი და უმნიშვნელოვანესი ქალაქი. მთელი მისი ისტორიის მანძილზე მთვარის ღმერთის სინის მთავარი საკულტო ცენტრი, რომლის დაარსება კოსმოგონიურ ხანაშია წარმოდგენილი. მისი ტაძარია ექიშ ნუნ გალი. ამ სიტყვაში ასო ეაღნიშნავს ტაძარს, ქი მიწას, ნუნ საშოს, გალი დის. მითოსურად ის მართლაც გაიგივებულია ბოსელ ფარეხთან და იწოდება ფურ მრავალ ფართო ბოსლად. ერთი შუმერული ჰიმნი ასიაკებს ურს, რომლის მწყემსია თავად მთვარის ღმერთი, რომლის მაცხოვრებლები ხურიებად იყვნენ ცნობილი.
საუკეთესო ხვედრის ქალაქი, მეუფეობის დიდი საყდარი ტაძარი, ური შუმერის სამეთაუროთ აგებული, ქალაქი დიდკედლებიანი, აბზუდან ამოზრდილი, ქალაქი ცასავით გამშვენებული, სიუხვით დატვირთული, ფერად-ფერადად შემკული. Da irodesat kan şu benim mitolojiye saygı etkav, da ik saygı etkav. Gode basuri şes akıb. Sonra tam kalakse gode be misini. Romis Natali dat o edasati kalaki dat o ez. Gmerte bir saşın öbülü kalaki yemet ki kalkma. O çağınız gamı ma dat o ez duru evi. Datsı gamı uydun nikida. Da ara peri sayı tu am hursim hurtan ara ağız. Am kalaki şes akıb. Saubrops. Vaktan gorgasalı. Და მე ადრეც ლექციაში ვთქვი და ეხლაც გავიმეორებ, რომ უბრალოდ სიცხვილია ჩვენი ეკლესიისაც, ჩვენი ისტორიკოსებისაც. თეოლოგებზე ხომ საერთოდ არ მაქვს საუბარი. ხშირად გაიგებ ჩვენი ეკლესია და ჩვენი წმინდა მეფე ვახტანგ გორგასალი და დალოცულო თუ წმინდას ეძახი თუ იმას ეძახი ვახტანგ გორგასალი არ იძახის თვითონ, რასაც აიხლანდექში იტყვის. Hayras ამბობს ახლა ვახტანგ გორგასალი ამ ქალაქის შესახებ. ხოლო თქვენ მკვიდრო ქართლისანო, ნათესავნო მეფეთა ქართლისათანო, რომელნი დღეს მთავრობაზე ზედა დადგინებული ხართ ჩვენ მეფეთაგან, რომელნი ვართ ნათესავნი ნებროთ გმირისანი, რომელი უწინარეს ყოველთა მეფეთა გამოჩდა ქვეყანასა ზედა, რომელი ლომსა ძალითა ვითარცა თიკანსა მოიყვანებდა, კანჯართა და ქურციკთა ქვეითა ტიპყრობდა, რამე თუ ეზომ განდიდა ძალა მისი, რომელ დაემორჩინან ყოველნი ნათესავნი ნოესი, ვიდრემდის შეუძლო ქმნად ქალაქი, რომლისა ქვად შექმნა ქვა ოქროდ და ხარიხად ვერცხლი და გარემოსა მისა მოიმოქმედა აგურითა და კირითა. Холо кудни карта да самреклелотани якинтиса да зурмухтисани шекна рамето матиса натлисаган вер შეუძლებლა დაბნელება დღამე და ქვნა მანშინა ტაძრები და კოშკები რომელი ვერ შესაძლებელ არს გაგონება თქვენ და მოუგონებელ არს თვითეული სასიბზნე მისი რომელი მოეცა მას ვიდრემდე აღმართა სამისა დღისა სავალსა რომელი ეთნა აღსავლად ხარისხას ზუდესა ზედა და ენება, რათა აღვიდეს სად და იხილნოს ყოფნიცისანი. Და შემდეგ კიდე თქვენი წაიკითხოთ, ეს მე მაქვს წიგში, აი ერთ საინტერესო რამესაც წაიკითხავთ, მე თქვენ აქ. ნებროდ გმირს ეცხადება მიქაელი და ნახეთ რა შეუნება, მე ვარ მიქაელ ანგელოზი. Რომელი დადგინებული ვარ ღვთისა მიერ მთავრობასა ზედა აღმოსავლისასა. ნახეთ, აღმოსავლისას, აღმოსავლეთზე კი არ არის საუბარი, აღმოსავალზე. აღმოსავალს ვისავო მეო. განვე ქალაქით მაგით, რამე თუ ღმერთი ფარავს ქალაქსა მაგას, ვიდრე გამოჩინებამდე სამოთხისა, რომელ ესე დგას, მახლობლად ნიშნებსა მაგას შენსა, რომესა შორის არის მთა ესე, რომლისაგანაც აღმოვალს მზე. Მე არ ვიცი რა ამაზე დიდი ინფორმაცია რა უნდა ქონდეს ქართველებს რა. არა, სამწუხაროდ ამ ტექსტის შინაარსი კი არა, ისაც არის ის არ ჩვენმა ეკლესიამ, არც თეოლოგიამ, არც ისტორიკოსებმა საერთოდ თუ არსებობს ეს ტექსტი. მაგრად აბნელდა საქართველოში რა, ძალიან მაგრად რა. განა ბიბლიაში წარწერია, როცა შეყვარდი ქვეყანაშიო, არ აღავლინო თქვენი სამსოფლო, საითაც გაიხედათო, არამედ წადიდე ის ადგილი ეძებეთ, სადაც უფალი თქვენი ღმერთი არის დავანებულიო, სადაც უფლის თქვენი ღმერთის თვალი ტრიალებს მის წიაღში წლის დასაბამიდან წლის ბოლომდეო. რაღაც ადგილისკენ მეოთითებს, ხომ? და თუ ის არის გასარკვევი, მაინც რა ტერიტორიაზე არიან ამ დროს ისრაელიანები და სად უნდა ეზებონ ის ადგილი, სადაც უფლის თვალი ტრიალებს და სადაც უფალი არის დავანებული. განა მანამდე არ აღარ ბიჭში თქვენ ათონი სად მიყავს მოსეს, რომ ის ქვეყანა მთაგორია და ველები ცავსია, რომ წყაროთა ნაკადულები ცავსე, რომ ნიაღურებით მოედიენები ამ მთის წვერვალები და მდინარეები,
რომ ის არის ყურძნისა და ლეღვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ფერისა და ყობრის ქვეყანა. და ეგ არის ისრაელი. განაფსალმუში არ არის ნათქვამი. ვინავა უფლის ცაზიან მიდადგება მის წმინდა ადგილზეო. ვისაც ხელები სუფთა აქვს და გულის პედაგიო, ვისაც ტყვილად არ დაუფიცია და მიუწდომელს არ წაპოდინებიო, ეს იქნება თაობა მაძიებელთა, რომელიც მოიძიებს სახება შენსაც ღმერთო იაკობისაო. დავად რაღაც მთაზეა საუბარი, რომელსაც ადრე თუ გვიან მაძიებლები იპოვნიან იმ მთას. და ეს არის სინას მთაზეა ფსალმუში საუბარი. რაც მან ტურისტები დაბოგინებენ ზევი და ქვევით, აბა მოუძებნიათ კიდევაც და იუპოვნიათ რა ღმერთის სახე. ეგრო ეგ არ არის ძნელი ამის მიხვედ რა. აგარში სრუეში ცხოვრობს მთელი კაცობრიობა რა. მაგარშითა. ხმელთაშუაზე მაძიებლების მიმართ იესო ცნობს აპოკრიფებში. და მან იცის იმ ნათელის შესახებ. და ისაც იცის რომ ვინც იმ ნათელს უახლოვდება, ანუ ვისაც მიიღებს ის ნათელი და არ განადგურებს, მას ის სინათლე მეფეთ აქცევს. წამიერად შეუძლია რომ ადამიანში თავისი სინათლის მეშვეობით წარმოუდგენელ სიმაღლეზე აწიოს მისი ცნობიერება, სიმძლავრე, სიბრძნე. საერთოდ შეცვალოს ადამიანი რა. ისეთი ძალაუფლება შეიძლება გადასცეს. ხო და იმიტომაც იძახის იესო აი ამ სიტყვებს და ის ვინც ეძებს, ნუ შეწყვეს ძებნას მანამდე ვიდრე არ იპოვის. და როდესაც ის იპოვის, ის განცვიფრდება. და თუ ის განცვიფრებულია, ის იქნება გაკვირვებული და ის იმეფებს ყოველივეს. მაგრამ შეაქცია ღმერთმა ზურგი საქართველოს. და ეს გრძელდება უკვე ძალიან დიდი ხანია, საუკუნეებია. ჯერ კიდე სარონი აფორი ეუბნება წმინდა ნინოს, მაშინ როდესაც წმინდა ნინო უკვე მოდის საქართველოსკენ, რომ გონება დაუბნელდათ ყოფ ადამიანებს. წარმოგიდგენიათ, რომ დის დაიწყო საქართველოს დაცემა. ეგ წმინდა ნინოს მოღვაწეობაში წერია. და საუკუნეებია ქართველი ერი კითხულობს წმინდა ნინოს მოღვაწეობას, შემოიფარგლებიან მხოლოდ და მხოლოდ იმით, რომ აი ქრისტიანობა განამტკიცა გოგომ, ისე რომ რაღაც ისეთი სასწაული არ მოუხდენია, ხო? განამანდარწელია წმინდა ნინოს მოღვაწეობაში, გინდა ქართულ მწერობაში, გინდა შატბერდის კრებულში, რომ თვითონ წმინდა ნინოსაც გამოცხადება აქ, რაღაც თეთრსამოსეში ჩაცმული ჭაბუკის, რომელიც ეუბნება თუ სად არის სამოთხის შესასვლელი კარიბჭე და შედი იქო და იქიდანო მიწა აიღო საუფლო მიწათან, ანუ უფლისაგან არის დამუხტული ის მიწაო, რაღაც ადგილზე მიუთითებს ხო? და იქიდან თუ გამოიტანო მაგ მიწაზე შეაჩმევო იმ ადამიანებს, ვისთანაც შენ ცხოვრობ, რომელთა შვილი არ ყავდათ, შვილი ეყოლებაო. და არაფერი ხომ ეს? განა თვითონ წმინდა ნინო არ ეუბნება, ნანა დედოფალი ლოცავად გახდება, მე კი წამოვიდოდი, მაგრამ ჩვენ წამოსვლას აზრი არ აქვს, ამ ადგილეს მოვიდესო, სადაც ხლა მე ლოცულობო და აუცილებლად განიკურნებაო ნანა დედოფალიო. ესე იგი ცხეთაში, არმაზის ხეობაში, სადღაც იქ რაღაც ადგილია სამოთხეში შესასვლელი, ანუ მიწის ქვეშა სამყაროში შესასვლელი, რომელიც ღვთიური ნათელით არის გაჯერებული. განა ვეფხისტყაოსანში შოთა რუსთაველი არ იძახის, აქ ამოცვლითა გაკრომდების კაციცა იყო ძბერებიო. და საბოლოოდ ხომ წმინდა ნინოს დროს ამოვარდება სიცოცხლის სვეტი, ყოველივე ამის მერე საუკუნეები გადის და თვითონვე ქართველი ერი იძახის, რომ ისრაელში წავიდეს წმინდა მიწაზე. იქ სადღაც უდაბნოში თვითონ ქართველი ერი წმინდა მიწაზე იდგეს და ისრაელისკენ იყურებოდეს როგორც წმინდა მიწა. ამაზე მეტი გონების დაბნელება რა უნდა იყოს საქართველოში, მე არ ვიცი რა.
შენი დგენს მიდამიზა და სხვაგანი შორდე ხერს შენთან ამოდიოდეს სიცოცხლის სვეტი და სხვაგანი შორდე ხერს შენთან მოდიოდეს 1300 რელი მამა და სხვაგანი შორდე ხერს ძალიან ცუდღეშია ეს ცნობიერება ცუდა დამთავრდება ეს ყველაფერი დაუშვეთ ეს წარსულში არსებული ნაშრომებია რომელსაც ასეთ ისე დღევანდელი თაობა ვერ უგებს არღოს და რა ცნობიერებს იმას დაწერია ამ ტექსტებში ვერაცნობიერებს ამ ტექსტების შინაარს დაუშვათ ეს ასინა მაგრამ განასულ ახლახანს არ მოხდა გია კვაშირავას მიერ ფესოს დისკოს გაშიფრა განაიქარწერია რაღაც დაფარულ თაღზე განაიქარწერია რაღაც დაფარულ ტაძარზე მოგიზგიზა ტაძარზე განაიქარწერია ნანა ღმერთზე უფრო სწორედ ქალ ღმერთზე ფესოს დისკოში არ არის ნათქვამი კორიბანდების მიმართ რომ მათ აი ეს სიცოცხლე გარდაქმნან ყოველ გვარ სიცოცხლეში. არ უნდა დაფიქრდეთ ამაზე, რა სიტყვას ნიშნავს ეს სიტყვები. რომ ანუ ათელი სიცოცხლე გარდაქმნა ყოველნაირ სიცოცხლეში. და საბოლოოდ არ უნდა დაისვას კიდე კითხვა იმაზე, სად არის ეს ყველაფერი? სად არის ეს დაფარული მოგიზგიზე ტაძარი? ამას არ უნდა გაიცეს პასუხი. არა ხო? თუ ისე როგორ სკოლაში ვიზუთხავდით და ისე გავაგრძელოთ ხო ყველაფერი ხო? მე მინდა არა მარტო თქვენ გასაგონათ, არამედ თვითონ გამშვიდობის გასაგონათაც თქვა, რომ გია კვაშილავასთვისაც დროა შეიმეცნოს ის, რაც თვითონვე გაშიფრა. ამით დავამთავროთ ჩვენი ლექცია და მე კიდევ ერთ ლექციას დავდებ, სადაც დავაკმაყოფილებ პასუხებით თქვენ კითხვებს. თუ კიდე გამოჩნდა რამე საინტერესო კითხვა, ალბათ იმასაც დაგიმაყოფილებთ. ისე რომ ამის იქით თქვენ უნდა მიტყვენი ვარგოთ და პირველი ნაბიჯი რაც უნდა გააკეთოთ ცოდნას უნდა დაეუფლოთ თქვენ ძალიან გაკლიათ ცოდნა რის გამოს აბსოლუტური უმრავლესობა თქვენი მაინც იხრება სისულელეებისგან ზუსტად ის მოწმობს რას არ ესმის თავარი არ ის დაწერილი იყოს რაღაცა აი ეს ჩახლართულ ჩაბუნდოვნებულად რა რომელშიც ფიქრობს რომ რაღაცა დიდი რამე საინტერესო დევს მაგრამ ცდებით გონლეიცოდეთ რომ ჭეშმარიტება სიმარტივეშია და რაღაც გართულებებში და გადახლართულებში და ბოლოს მე მინდა გითხრათ ერთი რამ ვინც გონები დაიწყებს იმ საკითხების შესწავლას, რაზეც ვსაუბრობ, მან აუცილებლად, ეს არის აუცილებელი პირობა, უნდა იპოვნოს მინიმუმ 4-5 შეუსაბამობა, რომელსაც მეთელი ამ ხნის განმავლობაში სპეციალურად ვიძახი. აი ვინც მაგ შეუსაბამობას იპოვნის და დაიწყებს ფიქრს, ის ძალიან მიუახლოვდება იმ საკითხს, რაზეც ჩვენ ამდენი ხანი ლექციებში ვსაუბრობ. და ამას გააკეთებს კიდევ მეორებ ის ადამიანი, ანუ ის ახალგაზრდა, რომელიც თავის ცხოვრების უმეტეს დროს დაუთმობს ამ ყველაფრის შესწავლას. ისე ვერ მიხვდება იმ შეუსაბამებს ვერ იპოვნის, რასაც მე სპეციალურად ვაკეთებ. მიხვდება იმასაც, თუ რატომ მიიჩნევენ მეცნიერები კავკასიონის რეგიონს უფრო ახალგაზრდა და წარმონაქმნს. ვიდრე სხვა მთიან რეგიონებს. რა უფრო გვიან ამოიფქვა მაგ ტერიტორიაზე ვულკანი და წარმოქმნა კავკასიონის ქედი, ვულკანი არ არის მთების წარმოშობის მიზეზი.